საით მიდის ქვეყნის კურსი არსებული ხელისუფლების პირობებში. ეს და რა თქმა უნდა ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების ფაქტი არის ის თემები, რასაც ფორმულას ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ამერიკის შეერთებულ შტატებში შეხვედრებზე ისაუბრებენ. ვაშინგტონში არასამთავრობო სექტორის ვიზიტი დღეს სენატით დაიწყება. შეხვედრებზე პარტნიორებს დეტალური ინფორმაცია მიეწოდებათ საქართველოს შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით. შეხვედრები გეგმილი ისეთ მნიშვნელოვან ორგანიზაციებში, როგორებიცაა USAID, ფრიდომ, ჰერითიჯ, ფაუნდეიშენი, ჰელსინკის კომისია და ასე შემდეგ. უკვე შედგა შეხვედრა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან და ატლანტიკურ საბჭოში.